Ruseti verasodes miagțevs gamarjobas Ucrainăși, ეს ომი არის სტრატეგიული მარცხი რუსეთისთვის, განუცხადა შტატების პრეზიდენტმა ვარშავაში, ქუჩაში შეკრებილ მოქალაქეებს. Ჯო ბაიდენმა რუსეთის პრეზიდენტს კიდევ ერთხელ უწოდა დიქტატორი და აღნიშნა, რომ პუტინს ეგონა უკრაინას უბრძოლველად გადაული და მაგრამ ღირსეული მეტოქე დახვდა. Ჯო ბაიდენი აცხადებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები 100,000 უკრაინელ ტოლვილს მიიღებს. Putin se gona rom Ucrainas ubrzoluelat gadaulida. Amis natsulat Rusetis samkhedroebs dakhvtat ghirseuli metoke mamatsi da khisti ukrainelebis sakhit. Ukrainis tsinaaghdegobis gatekhvis natsulat Rusetis sastikma taktikam gaazliera tsinaaghdegoba. NATO-s dashlis natsulat akhla dasavleti upro zlieri da ertiania, vidre Odes meqopila. Rusets surda rom mis sazghrebtan NATO naklebat qopiligo tsarmodgenili, magram akhla Rusetis siakhloves NATO upro metad da zliera da tsarmodgenili. 100,000-ზე მეტი ამერიკელი და ნატოელი ჯარისკაცით. Რუსეთმა გამოიწვია ის, რაც მას არასდროს ჰქონდა მიზნად. დემოკრატები მსოფლიოში გამოცოცხლდნენ. Მათ ამოძრავებთ მიზანი და ისინი ერთიანები არიან. Რისი მიღწევაც მოხერხდა რამდენიმე თვეში. Ადრე მას წლები სჭირდებოდა. Დიქტატორი, რომელიც ცდილობს აღადგინოს იმპერია, ვერასდროს აშლის ხალხის სიყვარულს თავისუფლებისადმი. Სისასტიკე არასდროს შეამცირებს მათ ნებას იყვნენ თავისუფალნი. Რუსეთი ვერასდროს მიაღწევს გამარჯვებას უკრაინაში. Თავისუფალმა ხალხმა უარი თქვა სიბნელესა და უიმედობაში ცხოვრებაზე. Ჩვენ სხვანაირი მომავალი გვექნება. Უფრო ნათელი მომავალი. Დემოკრატიული პრინციპებით იმედით აღსავსე, წესიერებით და ღირსებით განათებული. Თავისუფალი და შესაძლებლობებით აღსავსე. Ღვთის გულისთვის არ შეიძლება, რომ ამ კაცმა შეინარჩუნოს ძალაუფლება.